Trot, wie wir sind. Und Karl, warte, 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 Nika Romradze. Nika, Nika, Thomas Mechiauri. Archil Talakbadze. Kia Zonski. Nina Skrialashvili. Nugzar Kherkhemlidze. Ძალიან კარგი, აპლოდისმენტები მის გადაწყვეტილებას მეგობრებო. ვაგრძელებ 3 2 1. კანჩი მეფარიძე. დავით არხან მოურთავი. დავით არხან მოურთავი. დეზობარიერის წამყვარი მადონა ქორიძე. გოჭო ციკლეტი. Კვატაშნიკოვი. ცხენოსიპეტი. ხატია წვერეთელი. გაეცინა სამივე ჟიურისებს, რაც იმას ნიშნავს, რომ კლავას 50 ლარს იგებს ბატონი ნიკოლოზი. ჯამში თუ იცინ, ისე გაიცინე, რომ შენ გაიცინე. გაგონებს რა თავი რა. თავი ვიკავებდი, მაგრამ აი ეს კვატო რა ერქვა? კვატაშნიკოვი. კვატაშნიკოვი რა შუაშია? განაჯენ იყო რა სამბო. რა შუაშია ბატონო, არეკოდა იმ შუაშია, რომ მას უკვე 300 ლარი აქვს. მეორე წუთი წარმატებული აღმოჩნდა ნიკოლოზის შემთხვევაში. აპლოდისმენტები მას. ნიკოლოს. დიახ. წინ მე-3 წუთია. კვლავ შეგვიძლია მოვიგოთ 50, 100 ან მოდი ეს რთულად მომსნი და პირდაპირ შეგიძლია მოიგო 150 და ეხა თუ არ მოიგებ 100 მოიგებ ან 50. კი ბატონო. არა, არა, ძალიან კარგად უხსნი არ ხვდი რთულად. ბატონო კვატაშნიკოვ, დაფიქრდით? დაფიქრდით და ამ ეტაპზე ჯობია რომ შევწყვიტო. არ შეწყვიტო, 450 წაიგებ, დამიჯერე ისეთი კარგი ნახატები გაქვს. 300 გაქვს უკვე. ესე დროს ვიბნევი ძვირ ფოსტელე მაგურავლებო და ამიტომ მე მინდა მეც მოგცემდით იმეც რომ
იცი რატო ბევრი ნახატი დაგჭა? ერთი მიხარია რომ კომედი ჯგუფა იუმორის ბევრი მიმდინარეობა დანერგა რომელიც ხალხმა იტაცა და დღეს ამ მიმდინარეობით ჩვენ გვიგებთ ჩვენ ფულს. ეს მიხარია. და მიტო გეუბნებით ჩვენთვის იმდენად საყვარელია ეს მიმდინარეობა რომ შეიძლება იოლად გაგვეცინოს. აი მე რო ნიკას ადგილზე ვიყო ახლა შევაპარებ დიგ შუაში კიდე კვატაშნიკოვს და ვინგი მოწეს? ჭაჭაშნიკოვი. კვატაშნიკოვი. ან ნებისმიერზე ვქონდა გასული აგარი კვატაშნიკოვი. კარგი ნიკოლოს მივიღოთ გადაწყვეტილება გავაგზელოთ თუ შევწყვიდოთ. შეგვიძლია მოვიგოთ 450 ლარი. ვაგზელებ. Ну, 450. აპლოდისმენტები. ძალიან კარგი გადაწყვეტილება. სტამბილა გაუცი. ნიკოლოს და ყურადღებით მეგობრებო. აიცი. 3 2 1. კნოპკა ბარათელი. კობას უხდება კნოპკა. კატა გულიაშვილი. კატა. მამუგამ ძინარაძე. მაშა გაბუნია. მამუკა ხანძარაძე. ნიკა ხარაბიძე. მინიმუმ ყოველ გაიცინა შემთხვევით. კივი სიხარულიძე. კივი სიხარულიძე გაია. ჭია ჯაჯანიძე. დაცინა სამიაზი ორის სამსახურებო აბოლისმენტები და კლავას 50 ფასიგებს. ეს კაცი ზეღა მეჭი აური არისო. მე მითხო და მეკორე ჭიას ხაზი კარგად მიდის. ჭია ჯაჯანიძე. მეჭი აური იყო ზეღა ნაღლა ჯაჯანიძეა. ეს ეხლა დახატავს 4 ჭიამაია სიტყვის 4 ანსამბლი 4 ჭიაო და მოგვიგებს 1500. შენ კვატაშნიკოვზეც გეკნება რა მე 4 ჭია. კარგი, უთხრათ რომ მას აქვს 450 ლარი გაქვს. ანუ კი კლავა შეძელი სამივე ჟიურის წევრის გაცინება, სამივე წუთი წარმატებულად გაიარე. შეგიძლია დავუმოტო კლავაც 450 ლარი, იმიტომ რომ ეხლა თითო კაცის ღიმილი თითო ჟიურის წევრის ღიმილი 150 ლარი. და თუ არა და იმასაც კარგავს, ხო? თუ არა და მოკარგავს იმას, რაც აქამდე მოუგროვებია. ო, ჩემო მეგობარო. ნახატების რაოდენობა რო არ არის ახლა დროზე, ანუ ვერ გვეყოფა. არ გვეჭის ახლა ჩემო. ჯობია რომ დროის გარეშე გაჩვენებთ. აი. ანუ აიღებს. დროის გარეშე არ გვინდა. არ გვინდა. არ გაჩვენებთ. მაშინ დროში გაჩვენებთ. მე არ ვიცი. მოიც იქნება გადაგაკეთება მივიღოთ. გონია რომ კიდე მოიგებ რა 459 ლარს რაოდენობა. ჩაიკუჭავ ჯიბეში. ნახატებს. რაოდენობა გამოგებ. რამდენი დარჩა ისეთი რო არ გიტყვავს? ხო მაგრამ რაოდენობა რა ერთი და იგივე ნახატზე ამბობ სხვადასხვა რაღაცებს და ატრი ჰა 10-ზე მეტია დაახლოებით 10 ო 10 არ გაი შენი გადასაწყვეტია თუ გინდა წაიკითხე ისე უბრალოდ მაგრამ აი უკინდა კარნახომე რომ გააგზავნე აი 10 ნამუშევარი 51-150 ლარსაც არ მოგაგებინებს ანუ ამ სამი ჟიურის წევრიდან ვერცაც ვერ გააცინებს ანუ ტყუილად იმუშავე ეს 10 ნამუშევარი ეს 10 ნამუშევარი ნუ ეს ჯობია მაგრამ ამეთაბზე ჯობია. ფატაშორის მე ამას წებებია, მაგრამ და პირველად გამო. თუ უდრის ის შრომა, თუ უდრის იმ ყველაფერს 150 ლარს მოგაგებინოს, მე გავრისკავდი მაგალითად 10 ნახატიდან. ეს გავრისკავდა. აა მოდი დუმკერავთ ადამიანს, თორე მე ჩვენ დაგურალდება 0-ით რო წავიდეს ჩვენ დაგურალდება. არავინ არ კერავს, აქ უბრალოდ დიდი საუბარი. თუ დაესწრებით ჩვენ შეაწერეს გადაცემის, მიხვდებით ბატონო ალეკო. ვაიმე? ბატონო ნიკოლოს, თქვენი გადაწყვეტილება გვჭირდება. ამეთაბზე შევწყვიტო. შევწყვიტო თამაში. გადაწყვეტილება მიღებულია. 450 ლარი გვაქვს. შეგვიძლია რამოდენი მესურათი უნდა მანდა. რამოდენი მესურათი გვაჩვენეთ ისე? კი ბატონო, მე თანხას მოვამზადებ თქვენ ვაჩვენეთ სურათები. მერაბ სეკაშვილი. სეკაშვილი. მერლინ ბუნდო. აჰა. ლიფტი პაპავა. ლიფტი პაპავაზე გაგვეცინებოდა, ხო? არა, არა. არა? ნოდარ მელაკუდაძე. იქედან კატაფა თუ რაღაცა გულიაშვილი არის ხო? არა, ის სხვა იყო. ის კა, ის აშკარა სხვა. ბექალობიანი. ბექალობიანი რა. ღია ჯაჯანიც. არა, არა. მე მგონი სორი გადაწყვეტილება. სორი გადაწყვეტილება მიუღია ნიკოლოს და გამოვარდოთ 450 ლარი გადავწე შეგვიძლია ბატონო. ეს 400 ჩემგან და 50 ვარდესგან. იუბლოცოს მეგობრებო ნიკოლოს. 400 გირჩევნოდეს იმოთ. დაფა. დიდი მადლობა რომ მიშრობეთ ნახატებით. დაგძელებთ ამ არაჩვეულებრივ
მიმდინარეობას, რომელიც უდიდესი მხატვარი ჯერ კიდევ ბატონ ლაშა გაბუნია ჩაუდგა სათავეში.